Nicoladze Sakhelobis Square-is gastrul, sadac peroshenadnobta karkhnis, akhali samankano, shesasvleli ketdeba, Leiboristuli partiis Estaponis organizatsiis tamjdomare mravalzliani kheebis mochras aprotestebs. 29 iulis sagrebulo stobaze gaitanis tisgos rekreatsiul zonas aketebden da gortsliani vandit unda gadaetses peros georgian manganes aes teritoria rekreatsiul zona gaketeba sinamdvileshi ketteba gamosasvleli ver tsarmomidgenia randomi gamosasvleli unda kondes georgian manganes khakhas rotsa haseul gamosasvleli romlebis iqo is gamosasvlebi daketes dekhla kidev aes kheebi gaanadgures imis gulis to gamosasvleli gaeketebinat da, vergam îmi gîi de eu. Pero, celălalt doctor, care când a dat George Irvingan, este zâlian care a dus de tura probleme bicii nașe. Dacă asta adgilo prin masacleoba, ai am care când am om din ardei, mai mult arumot, cu at care când am arum da imușaos, care când erte te uzi lire, care când ai romit sas, romit stilis, soplii bazar ziaris, da, da să cum e bolit zâlian pe ruia de magram. Unda găkete, scuela perise do, arbu da zâr altes masacleoba. Ce mi kit cu sagan isarisro, radom șeii cuanes, sacrebulo, șeștomași, Rato Mohda, ai am Ravac, ai am Nargawebis, Močina, Roca, șeid zeboda, tu ai am Nargawebis, Močina, ca șeid zeboda, șeid zeboda, când e vot Gadargua, este tip periodia, rekla Gadargo, ce ulebri, șeid zeboda, da, mi-am umartat, matro, da, mi-am umartat, când e, garemos dațuas, movidem, da, și am moțmon, expertiza ca ucat, am heps. Rad și Echebak Ahakwere Hadzis Kitwis adresatis, adgilobrivi helisuplebis pozițias. Spectrs vicemerma Gheorghi Ciugălma Utkhrarom Hebi, romelit specialori gangargulebi sapudzolze moicira daava de buliiho. Manda adasura aseverom agnișnul locațiaze, sacarmom samankano shesasvlelis moțkoba daicho, sadac proiectis mihedvit gatvalisწინებულია ახალი ხელმცენარეებით მიმდებარე ტერიტორიის განაშენიანება. Ამასთან Gheorghi Ciugălის თქმით საგრძნობლად განეტვირთება ცქიტიშვილების ქუჩაც. Arapeli ar gasfusebula, ubralot samartavat gadaeca ორი წლის განმავლობაში, თქვენც ბრძანდებოდით იმ საგრებულოს ხტომაზე, სადაც დიახ, მერიამ მოითხოვა აღნიშნული მიწა უსასყიდლოდ გადასცემოდა საქციო საზოგადოება ფეროს ქარხანას, რათა მოხდეს ანალოგიურად ისევე როგორც მარჯვენა მხარეს, სადაც არის განთავსებული უშუალოდ გიორგი ნიკოლაძის სახელობის ბიუსტი, მის მოპირდაპირე მხარეს, მის გვერდით, მოხდეს ასევე როგორც ქარხანაში შესასვლელი, ცენტრალური შესასვლელი, ასევე აღნიშნული არსებული ტერიტორიის მოწყობა, განახლება ახალი თანამედროვე მარადწვანე ხებუჩქებითა და შესაბამისი ინფრასტრუქტურით. აღნიშნული გზის პროექტი უკვე დამზადებული იყო რამოდენიმე წლის უკან. Მე მასე მინდა გავამახვილო ყურადღება იქიდან გამომდინარე, რომ ეს გზა ჩვენ საშუალებას მოგვცემს ცხიტიშვილების, ბატონი უზასა და აჩიკოს ქუჩაზე არსებული ვიწრო გასასვლელიდან გამომდინარე, სადაც მდებარეობს ქარხანაში ეხლანდელი ცენტრალური შესასვლელი და სადაც საავტომობილო მაგისტრალი გადის თბილისის ენაკილესელიძის და ხშირ შემთხვევაში ხდება მისი დაკეტვა. Როდესაც იქიდან ტრანსპორტი შედის ან გამოდის, აქედან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება როგორც მთავრობის ხელმძღვანელობამ, ასევე ესტაფონის სააქციო საზოგადოება ფეროს ქარხნის ხელმძღვანელობამ შევთანხმდით ამ თემაზე. Იქ გვაქვს ჩვენ შესაბამისი ჯიბეები, უკეთებენ შესაბამის ჯიბეებს, რომ არ მოხდეს ავტომობილების შეფერხებითი მოძრაობა, დადგება ჭკვიანი სვეტაფორი, გაკეთდება ერთადერთი ცენტრალური გამოსასვლელი, სხვა ყველა შესასვლელი დაიკეტება და ამით ჩვენ გავტვირთავთ ცხიტიშვილების ქუჩას. Ჩვენ ყველა ისა ხე დასურათებული გვაქვს, რა თქმა უნდა მას ისინი იყო დაავადებული ხეები უკვე წლების განმავლობაში და აქედან გამომდინარე აღარც ექვემდებარებოდნენ უკვე ისინი მკურნალობას. ეხლა გვექნება
ძალიან კარგი კეთილმოწყობილი რეკრეაციული ადგილი სულ რამოდენიმე თვეში. Როგორც შესაბამისი დოკუმენტაციიდან ვიგებთ, მიმოწერა აღნიშნულთან დაკავშირებით ფეროშენადნობ ქარხანასა და ზესტაფონის მერიას შორის თებერვლის ბოლოს დაიწყო. Საწარმო ქარხნის ტერიტორიაზე სატრანსპორტო საშუალებების შესასვლელ გამოსასვლელისა და შუქნიშნის მოწყობის განსახორციელებლად ხეების მოჭრის ნებართვის გაცემას ითხოვდა. Შესაბამისი საკანონმდებლო პროცედურების შემდეგ ზესტაფონის ტერიტორიაზე მის საკუთრებაში მყოფი მრავალწლიანი მწვანე ნარგავების განაშენიანებისა და გაშენებული ხანდაზმული გამხმარი ავარიული ნარგავების შეფასებისთვის მუდმივმოქმედმა კომისიამ იმსჯელა და დასუფთავების სამსახურს გზის მიმდებარედ არსებული 11 ხის მოჭრა დაავალა, სანაცვლოდ კომისიამ საწარმოს მიმდებარე ტერიტორიის მარადმწვანე ხემცენარეებით განაშენიანება მოითხოვა. Ამ ეტაპზე, ამ ტერიტორიაზე სწორედ პროექტირების პროცესი მიმდინარეობს. Შოკირებული ვართ ყველა, უდიდესი დარტყმა მივიღეთ. Წლებმა შეიძლება ვერ მოგვიშუშოს ეს ჭრილობა. Ის რაც მან 8 საათის განმავლობაში უმძიმესი ოპერაციის დროს გააკეთა, უტოლდება თავისი პროფესიისთვის თავგანწირვას. Ექიმები ჯეო ჰოსპიტალის სამედიცინო ცენტრში ქირურგ როსტომ შველიძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით დიდი გულის ტკივილით საუბრობენ. Შოკირებული ვართ ყველა. Უდიდესი დარტყმა იყო, უდიდესი შოკი მივიღე პირადად მე, იმიტომ რომ როსტომი აწყებული, რა ვიცი, ჯერ ერთ სკოლა დავამთავრეთ. Ავშობიდან ვიცნობდი. Უნი ჯერ ეს სიმაწვილი იყო, ძალიან კარგი ექიმი დადგა. Ერთად გამოვიარეთ უმძიმესი წლები 90-იანებიდან დაწყებული ერთად მოვდივართ. Ну, პროფესია განსხვავებული ჰქონდა, მაგრამ ძალიან ხშირად ჰქონია გადაკვეთა ოპერაციას, ერთად ყოფილვართ. Აბა რა გითხრათ, უკვე თილშობილესი პიროვნება იყო. Ай аватყობთან მიდგომა თავისებური ქონდა, ძალიან განიცდი და ყოველთვის ძიმე ავატყობს და ალბათ ეს იყო რომ გარეგნულად არ გამოხატავდა, ზოგი ძალიან ემოციურია, ზოგი აფეთქდება და ამ ემოციას გამოიტანს გარეთ, ალბათ ესე ჯობია და ეს თავის გულში იხვევდა ხოლმე ყოველთვის და ახლაც დიდი ემოცია არ გამოუხატავს ამ ოპერაციის მერე, ეგ არის რომ აგრესად გულდაწყვეტილი იყო რომ ამ ახალგაზრდა კაცის სიცოცხლის გადარჩენა ვერ შეძლო, იქ მართლაც სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებები ჰქონდა. Და იმის მერე ესე იგი ესეთი ინფარქტი განვითარდა, რომ აი კლინიკაში იყოფებოდა, მაშინვე ყველაფერი დაეწყო, მაგრამ ისეთი მძიმე ინფარქტი იყო, რომ ვერანაირი გადარჩენა ვერ მოასწრო. Თანამშრომლებისთვის ის მათივე სიტყვებით პროფესიონალის, ადამიანურობის ეტალონი და საიმედო მეგობარი იყო. Შველიძე იყო დიდებული პიროვნება, კარგი ექიმი, ნამდვილი ზესტაფონელი და თავს არ იზოგავდა პაციენტებისათვის. Პროფესიონალი ექიმი იყო. Მე მაგას ვიცნობდი მისი მოღვაწეობის დაწყებიდანვე. Მაშინ ცენტრალურ საავადმყოფოში მთავარი ექიმის მოადგილე გახდით. Როდესაც როსტომი მოვიდა ჩვენთან, ჯერ ინტერნი იყო, შემდეგ გაიარა კვალიფიკაცია ქირურგიაში და ჩამოყალიბდა როგორც კარგი პროფესიონალი. Ერთგული მეგობარი იყო, კარგი მეოჯახე, კარგი мама, ასე რომ ძალიან დაგვწყვიტა გული მისმა გარდაცვალებამ. Სიტუაცია იმ დღესვე გავიკე. Ძალიან გვიჭირს ყველას ჩვენ პერსონალს როსტომის ელაპარაკი, იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, იდეალი მამაკაცის. ესე ვიტყოდი. Როგორც პროფესიონალი, ერთგულების ეტალონი საქმეშიც, ადამიანობაშიც და მეგობრობაშიც. Არ არსებობდა იმას რაიმე ვინმესთვის ეღალატებინა, ან თუნდაც წარბი შეეხარა, ან საქმე გადაედო, ყოველთვის პირველ რიგში აყენებდა საქმეს და შემდეგ სხვა რამეს. ნანა თურმანიძის შეფასებით როსტომ შველიძე იყო ექიმი, რომელიც მუდამ და ყოველთვის მზად იყო პასუხისთვის. Пациентის დახმარებისთვის, რაც არ უჭირდა მისი მაღალ კვალიფიციურობიდან გამომდინარე. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შემიძლია ვთქვა, ეს იყო ექიმი, რომლისთვისაც არ არსებობდა მისი პაციენტი და სხვისი პაციენტი. ყველა საავადმყოფოში შემოსული პაციენტი ბედზე ისევე ზრუნავდა ის, როგორც სხვა. მიუხედავად იმისა, რომ მე მასთან პროფესიული შეხება იმ გაგებით, რომ მე ლაბორატორიის ექიმი ვარ, ის ყოველთვის ინტერესდებოდა იმით, რომ
ra xteboda konkretul pacientze visi kulebebits iqo shekvetili autsilebla tviton modioda da tviton qela laboratoriis ekimtan archevda konkretuli pacientis kulevis shedegebs amit is zalian ehmareboda laboratoriis ekims ramolodinebi unda qopiliqo konkretul pacientze es zalian nishnelovania zogadat kulebebis dros da mitumetes laboratoriuli kulebebis dros da ძალიან დიდი დანაკლისია, საოცარი დანაკლისია, იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, ექიმი, რომელიც ყოველთვის მზად იყო პასუხისთვის, ყოველთვის მზად იყო დახმარებისთვის. Როგორც ვრცელდება ინფორმაცია, როსტომ შველიძე კოლეგებთან ერთად 8 საათის განმავლობაში ზედაწიფლავაკეში მეზობლის მიერ სანადირო თოფით დაჭრილი ახალგაზრდის გადარჩენას ცდილობდა. Tumca pacient, si ciocxlestan sheutavsebeli ჭრილობები აღმოაჩნდა და ექიმების ბრძოლა ფაქტიურად უშედეგო აღმოჩნდა. ჯეო ჰოსპიტალში ამბობენ რომ ოპერაციის დასრულების შემდეგ როსტომ შველიძეს განუვითარდა ისეთი მძიმე ფორმის იმპაქტი, რომ სამედიცინო დაწესებულების ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. ოპერაცია დასრულდა, პაციენტი გარდაიცვალა, რამდენიმე ხნის შემდეგ იგრძნო ტკივილი და უჰაერობა ისე რომ se da sartulidan kveda kvevit chamoslats ki moastsro da kardiogramis gadagebats romelzedats umtsimes infarkti gamoisakha da imis mere ukve no akhla amis shesakheb sheizleba ushualot am protseshi monatsile ekimeb magitkhra to ra da rogor iqo magra intramoruli transmoruli infarkti iqo anu didi zomis infarkti iqo romelmats igreve kardiogeneli shoki gamoitsvia tsnevis varna da sul ragat tsutebshi daiqupa Rostom Shvelidzem datmo sicotskhle sicotskhlis pasat. Man ekimis pitsis ertguleba airchia. Ახალი ბარ რესტორანი ელაკო, რომელიც ესტაფონში გაიხსნა, გამოირჩევა განსხვავებული ინტერიერით და სერვისით. Აქ უკვე მზადარიან გაგიწიონ უმაღლესი ხარისხის მომსახურება. გიმასპინძლონ გულითა და და თითოეულ თქვენთაგანს შეუქმნათ უდრო და თბილი გარემო. შევეცადეთ შემოგვეთავაზებინა სიახლე. ქალაქისთვის პირველი შეს არის უფრო ევროპული კუთხით განვითარებული და წასული გაშლილი უფრო სამზარეულოს მხრივ. Gardam a gisa interierit radicalul at canșcov de bărsebuli scăpăsit tipis, tăzi se bule de biscan. Cu acolo azi mătăvari sarisro jamșies ertat samzarevolos da carimot. Cunis im asa tucat canșcovul da gansa cu trebul carimos ristuisat, cuen ibzolita asa tucat că se ocupeni tăs colapel. Bar restorani განკუთვნილია მათთვის, ვისაც მშვიდი, კომფორტული სივრცე, განსხვავებული და გემრიელი კერძები უყვარს. Როგორც ამბობენ, გასტრონომია აქ სრულიად ახალ, განსაკუთრებულ ნიშნულს აღწევს, პროფესიონალი მზარეულობის და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების საშუალებით. Სამზარეულოში თვითონ შეფი, ვინც წარმოადგენს ჩვენს ასე ვთქვათ სახეს ზოგადად ევროპული სამზარეულოში არის მაღალი დონის შეფსარეული, ასე ვთქვათ, თავისი გამოცდილი რიგი გამოცდილებით, 12 წლიანი გამოცდილებით მაღალი დონის რესტორნებში და სასტუმროს ტიპის მსგავს სარესტორნო ქსელებში ნამუშევარი. Გარდა ამისა, აქვს იმის შესაძლებლობაც და უნარიც, რომ შექმნას ახალი და განსხვავებული კერძები და ამით უკვე თავისუფლად შეგვიძლია თავიც მოვიწონოთ და მომხმარებელსაც შევთავაზოთ უფრო მრავალფეროვნება. Აქ შექმნილ სასიამოვნო, მეგობრულ და პოზიტიურ ატმოსფეროში თქვენ შეგიძლიათ დააგემოვნოთ თანამედროვე სტანდარტის ქართული და ევროპული სამზარეულოს მრავალფეროვანი კერძები. Არის ბურგერის, პიცის, პასტის და კრემსუპის რამდენიმე სახეობის არჩევანი. Ასევე შესაძლებლობა გექნებათ მიირთვათ სასიამოვნო არომატის მსუბუქი, პიკანტური და განსხვავებული გემოს მქონე, ალკოჰოლიანი და უალკოჰოლო კოქტეილები, მილკშეიქები, ჩამოსასხმელი ლუდის რამდენიმე სახეობა, სხვა ცხელი და ცივი სასმელები. Bar restorani საუკეთესო ადგილია რომანტიკული შეხვედრებისთვის, სადილებისთვის, დაბადების დღის, კორპორატიული თუ სხვა დანიშნულების წვეულებებისთვის.
El lago și muctavazept pevr să siemănu să amas, soțhal muzica stânda sa interesul stumreptan este. Pirul dres muzeului sa zogadue biscans obazeci gup masah mai zruna, romle bat cartuli, tanamedro, interpretire buli simgarebit armoat kines. El la coșit cu un gamur ceuli gare, mă da umahlesi haris hismum sahure pe dacutebet, romelic upa suhebs, el la gemunebis adamianismat hunebs. Zesta ponci si ahle guac, sa gai hsna ahali bar restorani el la co. S-a dat de gdam huta ara ceule privat tbili gare, mă, coțhal muzica asta nirtat, zari marta sahamo, ramat picropro, še guapso titueuli centagani. Zesta ponisul sa halia, picropromt armat ebe biekneba, da, vulocav drevandel dres mat. Pe picrop, erti, șesanișnavi, ahali obiecti ga ihna, ahal gazdebisul sa lien gargia, tu gazdebisul sa scotașoris, gargiero, kalakši, erti, seti, gargi obiecti ihneba, ramodinim obiecti ihneba, ahal gazdebisul da, polas, condes arcevanire, mă uides, da, isonasta. Da, gurmanosis, kerzebino, mă uides, cu acta, ca uacni, scotașoris, alien. Omenton a Europului supra, Europului kerzebia, da, cei kerzebi țari, da, mi-am imaginat iar o, asta e lamazi obiecte, bine, italian, da, am șone, bine, da, lamazi, șone, scalax. Ce e lamazi, scalax, este italian, argi, ambavi, ce e mata, siahle, esaris, el lago, romelic camurceuli, aris interierit, camurceuli, naturaluri kerzebit, Europului samzareulot. Ac, შეიძლება ძალიან ბევრი ლამაზი საღამო გაატაროს ზესტაფონელმა მომხმარებლებმა. Ახალი ბარ რესტორანი ელაკო მდებარეობს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში, თეატრის გვერდით, რუსთაველის ორნოში.